Sar ceme sar te da calac biblioteca roata gadmove de tu a gesut scorob de tu masin ma ceme biblioteca dan am avut atasit zigne sau a tormet atasam de guacso rar im nisnalovane hai brogauze prones es enciclopedia hodalian nisnalovane zigne bi macus de isuiati Salut, am fost obișnuit să stăm rapt politicos cu băsani, că de asta mi-am visat să fiu obișnuit să interesez tăuga de salubs moviment, dar atât cum am unda, zălian pe o istorie politică este mirma, pătrun cu băsani am fost obișnuit, zălian didi madlova îmi spus că dacă tăm tăt interviuze, mi-am scăpat și formatis gata tema, sver vixene, cu întân chatarils. Da, didi imedi macrom, tavga da savlis maqurebeli martlats moismens saintereso istoriebs tkveni chovrebis shesakheb. Icit ra periodidan minda davitsqo, rodesats Kutaisi Levan Sanikidzis ojakhshi daibada meotkhe shvili. Ai bavshobis tslebidan qvelaze mzaprad ra gakhsendebat. Didi madloba, chemtvis pativia tkvens gadatsemash stumroba. Ძალიან საინტერესო და ძალიან გულისხმიერი და ძალიან ადამიანური გადაცემა. რა გვაკლია სხვათა შორის ძალიან, იმიტომ რომ მაინც ისეთ ეპოქაში ვცხოვრობთ, როცა ადამიანები რაღაცა ფარი თაფარებულები გამოდიან და არ ჩანს ნამდვილი სახეები, ოჯახური თქვა ადამიანური, მაგრამ დიდი მადლობა ამისთვის. მადლობა თქვენ. Რაც არ უნდა გაუკვირდეს ჩვენს ტელემაყურებელს, ნაბოლარა ვარ. მეოთხე შვილი ვიყავი, სამწუხაროდ ერთი ძმა გვაკლია, ჩვენ უფროსი ძმა. დავიბადე ისეთ ოჯახში, რომელიც ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე შეიძლება ადამიანმა ინატროს რა. მოყვარული მამა, მოყვარული დედა, საერთოდ ნათქვამია ასეთი ძველი ნათქვამია, რა არის ოჯახი. ოჯახი არის დედის ღირსება, მამის სამეფო და შვილის სამოთხე. აი ასეთ ოჯახში დავიბადე და გავიზარდე. მახსოვს მხოლოდ და მხოლოდ სიყვარული. არა მარტო დედაჩემისგან, მამაჩემისგან, ნათესავებისგან, სამწუხაროდ ბაბუებს ვერ მოესარე. ერთი ომში დაიღუპა, მარუხის უღელტეხილზე, დათიკოსანიკიძე. მეორე ვარლამ გოგი არ მახსოვს, იმიტომ რომ ის გარდაცვალების მერე დავიბადე. Agram cauza fantastiuri bebi, fantastiuri. Nina Gelovani da Olga Pchakac. Siparul și gavizar, te rad, stalier nișnelovani, asel tot Adamian și ceamul albe bășim toro. Adamian și tu stavare, el și obrinuri care mora. Tavida nesari o geah. Eri roiz de vas am și obrinuri cu ecana. Adam e golț, e zeps, șobliuri care mă zahai, ce tu se sigura, cu taisi, mere tvilisi, magram telibau și barhaja, magal te ce în sopel să ai danat țarmă, țarmă și obita vartho. Ca vizar de tit se varul și ca vizar de țigni se varul și întoro. Tati e maxo, ce mi-ți nobie, rați taiți, oai, rați. Cazreba și Maxus, Salian Patara, Maxus, mă încem țigne, biblioteca Maxus. Agaltat Maxus, Iliada țigne, Romel Țidoda, Zeli, Berzen, Neomre, Vihata Zeta, Țignis, care mă ducem, tu ești ceule brivi, am bavi, iar ce îmi sugea și cu ceule brivi, am bavi țigne. Dăm raval țigne. Aia s-a nișnuloane, Ach, mi-dev sami țigni, sami tavar țigni, cu la cartul ăsta. Cartul ăsta e vorba, webhist gausani, da, Biblia, Saharep. E, webhist gausani, are mețhramete sau cunești ca moțemul, da, babu a ce mi s-a res. Tavit, sani kidzis, romelic,
თავისშვილებს უკითხავ და მათ შორის მამაჩემსა და აქ საინტერესო რაღაცა აწერია. მამაჩემის მიერ დაწერილი. შეხედე რა აწერია. ამ წიგნს გვიკითხავ და გვიხსნიდა და გვასწავლიდა მამაჩემი. დავით სანიკიძე მთელს ოჯახს. Машин მე ვიყავი 9-10 წლისა ლევან სანიკიძე. სიმღერით კითხულობდა. Мамаჩემი იყო ძალიან რბილი мама, ძალიან მოყვარული мама, არ მახსოვს მისი სიმკაცრე, სამაგერად ეჩემ საკმაოდ კაცრი დედა იყო, რაც მე ვთვლი რომ იდეალური კომბინაცია. დედა მკაცრი უნდა იყოს და мама რბილი. ისე როგორც თქვენ, ხო? ასე გამოდის, ხო? ხო და როგორი ბავშვი იყავით, ცელკი? არა, ცელკი არ ვიყავი, ხო. ვიყავი მშვიდი ბავშვი ვიყავი საკმაოდ უპრობლემო. Problemistus. Olds მიყვარდა თამაშ smerchiv და კარგი ძიგნი წამეკითხა. Და მახსოვს პირველი ძიგნი რაც წავიკითხეს, მამაჩემმა მომცა, მაშინ იყო რობინ ჰუდის თავგადასვა. ეს მახსოვს კარგად. Სწავლობდი არაჩვეულებრივ სკოლაში, მყავდა ძალიან კარგი კლასი, ჯგუფი, მასწავლებლები მყავდა ფანტასტიკური, სამწუხაროდ ცოცხლები აღარ არიან. Ჩემი მეგობრები, აი ახლა, მაინც ადამიანი უკვე ასაკში რო შედიხარ, უფრო მეტს ფიქრობ წარსულზე, უფრო მეტი გახსენდება, ხო? ჩემი მეგობრები, ჩემი კლასელები, უტყუარე და გამოცდილი მეგობრები, ხო, სამწუხაროდ ზოგიერთ მათგან ცოცხალი აღარ არის. Და ძალიან ხშირად ფიქრობ მათზე უკვე. Და მე გადმოვედით ფილიშ გადმოვედი 79 წელს. სწავლობდი 53 საშუალო სკოლაში, ასევე ძალიან კარგი სკოლა იყო. კარგი კლასი ყავდა. პრინციპში ვიზრდებოდი და ვყალიბდებოდი კომფორტულ გარემოში რა. დიდი განსაცდელები არ გამივლია ბავშვობაში. თუმცა მუდმივად ეს დღემდე გამოყოლილი მაქვს მეც, ჩემ ძმასაც და ჩემ დასაც ეს დიდი ტრაგედია რასაც. აი ხოთა შორის მინდა დამეკითხა ეს რამდენად აისახა თქვენზე ეს ტრაგედია. მუდმივად აისახა ყოველთვის. კახაბერი ერქვა ჩემს უფროს ძმას. რისგან გარდაიცვალა ბატონკობას? ლეიკემიით გარდაიცვალა, 5 წლის იყო. ყველაზე უფროს ჩემი და არის ნინო, ხა ამერიკაში ცხოვრობს ის, მე იყო კახაბერი და კახაბერის სიკვდილის მერე დაიბადა ჯერ ჩემი ძმა გორდა და ნაბულარაურ მე. ჩვენ არ გვახსოვს ის ძმა, მაგრამ ხა ჩემი ზოდე ჩემის მეხსიერებაში მუდმივად იყო და ყოველთვის აი შეგრძნება იყო ჩვენს ღმერთმა დაიფაროს ყველა, მაგრამ შვილმკვდარი ოჯახები ამას იყვთებიან, რასაც გულისხმობ რა. მუდმივად მოგვზდევდა ეს ჩვენი უფროსი ძმის, განსაკუთრებით მე და ჩემ ძმას. მოგვზდევდა ეს უფროსი ძმის ტრაგედია და ჩემ და მამაჩემ ისე წავიდნენ, რომ მამაჩემი ამბობდა ხოლმე რა, რომ ტკივილმა არ იცის განელება. ტკივილმა იცის უბრალოდ მიჩვევა. ახანდახან ამბობდა კიდევაც, რომ აღარც მახსოვს ჩემი თავიო, მანამდე როგორ ვიყავ. სხვათა შორის ოჯახი რო გადარჩა და ის ფეხზე დავდექით, ეს ჩემს დამსახურება იყო. 64 წელში გარდაიცვალა კახაბერი, მე 65-ში გორდა დაიბადა და 67-ში მე დავიბადე რა და დადგა ფეხზე ოჯახი რა. მე მქონდა ბედნიერება გამოცნო დედა თქვენი, ქალბატონი ლილი, არაჩვეულებრივი ქალბატონი, მართლა ძალიან თბილი ადამიანი და როგორც ვიცი, შეგარქვათ დედამ პატარა რომ იყავით ბიბო. ბიბოს მეძახიან მე მგონი ოჯახში. მე ირმა მეძახის, ბიბოს მეძახის ახლაც. ბიბო იყო ჩემი, მამაჩემ მეძახოდა მუხიგულას და დედაჩემ მეძახოდა ბიბო. მე აი წარმოუდგენელი იყო ჩემთვის სამყარო დედაჩემის გარეშე და ხა мама ვიგლოვე რა თქმა უნდა თათია მამის უკდელი ძამძიმე ამბავია მაგრამ ნუ დედაჩემმა დამანგრია საერთოდ დედაჩემი რო წავიდა ძალიან სტუმრის მოყვარული ქალი იყო ხა თელმა ქუთაისმა თელმა თბილისმა ეცეს ლილის სუფრა ხა მაჩემი
იყო დროს მატარებელი კაციც იყო, შრომობდა ბევრსაც, ლექციებსაც კითხულობდა, წიგნებსაც წერდა, მაგრამ უყვარდა ძალიან მეგობრები და უყვარდა ქართული სუფრა იყო ერთ-ერთი საუკეთესო თამადა. ქუჩაში ხანდახან ადამიანებს გადავეყრები, რომლებიც მეუბნებიან, აი ბატო ლევანი, ჩემი მშობლების ქორწილში იყო თამადა, აი სადა ხერხებდა, მას არ ვეცი რა. და დე ჩემი იყო ძალიან მოყვარული სტუმრების. Da, legendarul ოჯახი იყო ამ თვალსაზრისით. სანიკიძეების პორმარელი, ცნობილი ამბავი იყო. ვაგრძელებთ ამას, სხვათა შორის ამ ტრადიციას, ირმას ძალიან უყვარს სტუმრები. მიუხედავად ისეთი ძალიან თბილი და ძალიან ისეთი ქალი იყო დეჩემ, ამავდროულს იყო ძალიან მკაცრი ქალი. მკაცრი ქალი იყო შვილების მიმართაც, იმიტომ რომ ძალიან მომთხოვნი იყო ჩვენს მიმართ და არ ვიცი თვლი რომ ასეც უნდა იყოს რა. გავიზარდე ასეთ სიტუაციაში, თითქმის იდეალურ სიტუაციაში გავიზარდე, რამაც ბევრი რამე მასწავლა და ვცდილობ რომ აი იმ დიდ ოჯახს, ჩემს ძველ ოჯახს გავდეს ჩემი ოჯახი და ამაში რა თქმა უნდა მთავარდამსახურება აქვს ირმას, ჩემს ერთადერთ და განუმეორებელ სიყვარულს. ბატონ გუბას აი ბატონ ლევანზე ისაუბრეთ, რამდენად იყო ჩართული აი თქვენს აღზრდაში, თქვათ აი როგორი ურთიერთობა ქონდათ, გარდა იმისა რომ თქვათ წიგნის სიყვარული გასწავლათ, ვიცი რომ დაყავდით სანადიროდ. კი, სანადიროდ დავყავდით მე და ჩემი ძმა, ბუნებაში გავდიოდით ძალიან შეიძლება. ადრე დაანება მე თავი ნადირობას, მე ტოლსტოის სინდრომი დაემართა რა. მე ძალიან ჯავრობდა, მე უკვე ასაკში რო იყო, როგორ შეგოდიო ამას. დავყავდით, რა ვიცი, საქართველო მოგვატარა. აი ბავშვობიდან ვიცოდი უკვე კახეთი, ქართლი, რა ვიცი, დასავლეთ საქართველოს დავყავდით. ისტორიულ ძეგლებზე დავყავდით. გელათი იყო, არ ვიცი, მეორე სახლი იყო ჩვენ. ფოთაშურის გელათის აკადემიის რექტორი იყო მამაჩემი და გელათის კომუნისტების დროს ხო დახურული იყო იქ, ლოცვა აღარ მიმდინარეობდა, წირვა არ მიდიოდა, მაგრამ მამაჩემი იყო რექტორი და მამაჩემის ხელში იყო გელათის კლიტენი. ძალიან ბევრი სტუმრები ჩამოდიოდნენ საზოგადოებრივი და ეს მახსოვს. და მამაჩემი იყო მასპინძელი ყოველთვის რა და აი დავით აღმაშენებელი, ჩვენი ისტორიის მთავარი პერსონაჟები და გმირები და სოლისტები ბავშვობიდან ვიცოდით. თუმცა აღზრდაში, რა თქმა უნდა, ხო დედაჩემის გაზრდილები ვარ ჩვენ. მამაჩემი უფრო საზოგადო ადამიანი იყო, ძალიან სოციალური იყო, ძალიან ადამიანებთან ურთიერთობა იცოდა ფანტასტიკურად. უბრალო ადამიანებთან ქუჩაში, მაგალითად, გაივლი და გამოივლი და ქუთაიში ყავდა. ჩვენი სახლის გვერდზე იყო მეწაღე, იყო აი სორი, იყო ლუხანა. აი ლუხანას და მამაჩემის მეგობრობა ეს იყო, ცალკე თემა იყო რა. როგორი ურთიერთობა ქონდა, მაგალითად, ძალიან კარგი კაცი იყო. სადმე რომ მიდიოდნენ დეჩემი და მამაჩემი, ლუხანას უტოვებდნენ ჩვენთან, ის გვაქცევდა ყურადღებას, რასაკოვანი კაცი იყო ისეთი. ხერსეული აი სორი იყო. მთელ საქართველოს იცნობდა, ძალიან ბევრი სტუდენტი ყავდა, მე თვითონ დათვალა, დაახლოებით სადღაც 25,000-დან 30,000-მდე სტუდენტობა გაიარა მის ლექციებზე. აი ქუჩაში დღესაც ადამიანები გადამეყრებიან, უკვე ასაკში შესული ზოგი ახალგაზრდა, რომლებიც ამბობენ, რომ აი დეჩემი, მამაჩემი ბატონ ლევანის სტუდენტი იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ეს აი დღესაც მეხმარება მამაჩემის კაი კაცობა რა. ზეიმი იყო ჩვენთან სახლში რა. დილიდან ყველა დღე განსხვავდებოდა ერთმანეთისგან, ისეთი ბიოგრაფია და დიდარი ბიოგრაფია დაგვიტოვა, საოჯახო ბიოგრაფია. ისტორიის სიყვარულით რო გამოირჩევით, გასაკვირი არ არის ჩემთვის და ბავშვობაშიც რომ ესე იქნებოდა დარწმუნებული ვარ და ვიცი ერთი ამბავი. სკოლაში რომ მიხვედით, დირექტორი რომ გააოცეთ, ლექსები კი არ წაუკითხეთ, რაღაც ისტორიული ფაქტების მოყოლა დაიწყეთ. აი ეგ დღე თუ გახსოვთ რომ გაიხსენოთ. როგორ არ მახსოვს, კაცო, და 1 სექტემბერს რომ მივედი
მასავლებელ მოგთხოვა, რომ აბა ბავშვებო, ლექსებიო თუ სოთაშვილის ლექსებს ვერ ვიმახსოვრებ. პოეზიას პატივცემო, უნდა კითხეთ რა. სეპირად ვერ ვიმახსოვრებ, ნო. რომ მივედით, აბა ბავშვებო, მოყევითო ლექსებიო და ასე რიგში დავაყენა კლასს დამრიგებელმა. დავიწყეთ, რა ვიცი, ამ ბავშვებმა ჩემმა კლასებმა ბევრი ლექსები იცოდნენ რაღაცებს, იძახონ. მე ვიცოდი ერთადერთი ლექსი. Ეს იყო მურია. ეგ ამბავიც ვიცი. Ამ მოუყვები ახლაც რა. მურია, მურია, თავზე რა გახურია, თეთრი ქუდი, შავი ქუდი, ყველა დახეული. ეს ვიცოდ მეტი არაფერი და ვეფხისტ ყოველს უნდა ვიცი რაღაც ციტატები. ბევრი ვიცი სხვათა. დანიშნე არა ხო და ასე ერთ წრეზე რო წავიდა. მე მეორე წრეზე დაგვიყვანა რა. აბა სხვა ლექსები თუ იცით და მეც ჩემთან რომ მოვიდა მეორე წრეზე რიგი, ისე მურია მურია მოვყე. ვანა როგა кай გაიარა კიდე. მე მესამე წრეზე წავიდა მასალა. ესე სხვადასხვა ლექსებს იძახია რაღაცები ისე. და ჩემთან რომ მოვიდა მასალა შენო შენო პუტკუნა ბიჭია გეყოფაო. ჯერ არ იცოდა ჩვენ სახელები არ თქვა. გეყოფაო აღარ არის საჭირო და ჩავთვალე რომ გამარჯვებული ვიყავი რომ მე მორჩი უკვე ყველაფერს და ამათ რა ეშველებოთ ვინც დაანჩენებო უნდა გა სხვათა შორის დეჩემი ბევრმა რამოდენიმე ავიტახეთ ახლა დედის გარეშე პირველად ვიყავი დაფის უკან იდგა რამოდენიმე დედა რა მერე გავიდა მე დეჩემს ხელი შემოაყოფეს კლასში. მერე თურმე სხვა მასწავლებელმა შეცვალა ხელი. დეჩემ წავიდა მე. მე რა მოუყევით ეს რომელი ისტორიული ფაქტები მოუყევით საერთოდ? რა, რა, ვახტანგ გორგასალზე მოუყევი რაღაცების გაგვირებულები იყვნენ. ნუ გასაგები ახ მამაჩემი, მამაჩემი შოთაშურის რაღაცების გუიყვებოდა სადმე რომ მივდიოდ ხშირად ვისვენებდით გაგრაში. უფრო ბიჭვინთაში რა. ახსოვს აფხაზეთი ფანტასტიკურად. გზაში გვიყვებოდა ილიადას გვიყვებოდა საქართველოს ისტორიიდან რაღაცებს გვიყვებოდა ერთხელ მახსოვს ძილის წინ მე და ჩემ ძმას წაგვიკითხა ეს შვილის ნუკრის ნამბობი მახსოვს როგორ ვიტირე ტელეგრამი არ დამეწინა ისეთი გავლენა მოახდინა მან შვილის ნუკრის ნამბობი ვაჟას რო წაგვიკითხა ბავშვობაში სკოლამდე ასაკში ვიცოდი ილიადას გმირები მაგალითად ვინ იყვნენ ხო რატო იყვნენ როგორ იყვნენ ხო მე როსი ვიცოდი უკვე სკოლაში რომ მივედი ამიტომ ეს ბაზა ისტორიაში ისტორიის ცოდნის ბაზა რა თქმა უნდა უპირატესობა მქონდა მე იმიტომ ჯერ მამა მყავდა ისეთი და მე ისე წიგნების გარემოში გავიზარდა ჩვენ ისეთი იქნებოდა წიგნები მქონდა რომელიც აგზალული იყო მაგალითად საბჭოთა კავშირში ის ახვა მოძებნა ძალიან რთული იყო რა. ანჩემს ჰქონდა ეს. ხელნაწერები ჰქონდა რაღაცა. სოლჟენიცინის ხელნაწერი ჰქონდა. მაგალითად, გადაწერილი. და ასე ამიტომ რაღაცები ვიცოდი, ფორა მქონდა ამ საქმეში. აი, გარდა ამ ისტორიის სიყვარულისა და ცოდნისა, რა ინტერესები გქონდათ კიდევ ბავშვობაში? ჭიდაობას დავდიოდი, ბევრჯერ დავიწყე, აღარ დავამთავრე. რაგბიზე დავდიოდი ცოტა ხანს. სპორტი ახლა მაშინ იყო გავრცელებული ახლა. ვარჯიში, ფიზიკური, აქეთ, იქეთ. კარგი მეკარე ვიყავი ხოთაშვილი, რაც არ უნდა გაგიკვირდეთ. ჩემი კლასის ქუთაისში კლასი კლასზე რო თამაშობდა პარალელურ კლასთან და ამასთან მეკარე ვიყავი. ჰობი რა მქონდა ახლა, ჰობი დღესაც მაქვს ახლა. ამ უკვე ეს არის გეოგრაფიული ატლასებს ვაგროვებ. ძალიან კარგი კოლექცია მაქვს, ფანტასტიკური. გეოგრაფია მიყვარდა და მიყვარს ძალიან. წიგნი. მე ვფიქრობ, რომ მამაკაცისთვის საუკეთესო ჩუქარი ორი რამე არის, ეს არის კარგი წიგნი და კარგი იარაღი. ანჩენი საჩუქარი და კარგი სასმელი სხვათაშორის. იმისას ვაგროვებ, ჯერ მამაჩემი აგროვებ და ახლა მეც აგძელებ კარგი კოლექცია გვაქვს სასმელების რა. ხარო ეს არის გელოვანების არის 1200 წელს თუ მეტის არა. მამაჩემის დედის მხრიდან დაგვრჩა ესა. ეს ბაბუაჩემის ჩიბუხია. აი მამაჩემისგან ის დაგვრჩა დავით აღმაშენებლის ხატი. ესეც მამაჩემისგან დაგვრჩა. ეს იტალიიდან ჩამოიტანა. ეს არის საიდუმლო სერობა. რომაელი ლეგიონერის გამოსახულება
რომელსაც აწერია ჰონორ პატრიანო ღირსება და მამული. აი ამაზე გავიზარდეთ. ხო, ეს არის მამაჩემის საათი. ეს მამაჩემის საწერო მაგიდაზე იყო ეს. Ეს არის დაწერილი მამაჩემის რა. პრინციპში დევიზია ჩემთვის რა. გუბას დიდო შვილო, ჩხილები იხსნება ჩემი და საქართველოსი. Შენი ვაჟკაცობისა მჯერა, მხოლოდ გახსოვდეს, არ დაგავიწყდეს ვისი გორისა ხარ. Შენი ლევან სანიკიძე. Ვიღაცებს, რაღაცებს ჩემი არ მოწონს, მაგრამ ნაკლებს ანგარიშს უწევ ამ შემთხვევაში ვიღაცებს. მთავარი არის მამაჩემი იყოს კმაყოფილი იმ ქვეყნად. ჩემით. შეიძლება ბევრი შეცდომები დამეშვია, მაგრამ ერთია ფაქტი. ღმერთია მოწამე, არასოდეს მე ჩემი სამშობლოსთვის არ მიღალატე. Და არ უღალატებ. იმიტომ ჩვენი წესია სანიკიძეების. ბატონო გუბას, რამდენად იქონია მამამ გავლენა თქვენი პროფესიის არჩევაზე და ასევე მაინტერესებს, რატომ შეიცვალეთ მეორე კურსზე ფაკულტეტი? Ну, ახლა გასაგებია, ხო, ტრადიციული ოჯახები, ახლა სადაც მშობლები ექიმები არიან, ალბათობა იმისი, რომ შულეც ექიმი იყოს. რა თქმა უნდა, ბუნებრივია, ხო, განწყობა გარემო, შინარს. Професия არ შემიცვლე, უბრალოდ ფაკულტეტი შეიცვალე. ფაკულტეტი პირველ კურსზე ჩავაბარე ისტორიულზე და მეორე კურსზე გადავედე ამსახველობაზე. მე აირჩიე არაბული ქვეყნების ისტორია. Ანუ ისტორიკოსად დავრჩი. კი, ვიცი. ხო. Ну, ახლა აღმოსავლეთ ჩემთვის არის, რა ვიცი, სამყარო ამოუცნობი ბოლომდე, მიუხედავად იმისა, ამის 45 წელია, ინტერესი არ მინელდება სხვათა შორის, ბედნიერი ვარ. Რა არის ბედნიერების ინდექსი, რა განსაზღვრავს, ხო? ეს არის კარგი ოჯახი და ეს არის კარგი პროფესია, როცა გიყვარ შენი პროფესია, იმიტომ რომ ძალიან მეწოდებიან ადამიანები, რომლებმაც არ იციან თავის პროფესია. Არც ერთი პროფესიის არ მშურს, ორად ორი პროფესიის მშურს მარტო. ჩემი პროფესია მიყვარს, აი, გონების დაკარგვამდე რა. სხვანაირად არ წარმოიდგენია ჩემთან ინტერესი მაქვს ამის. Ანუ ორი პროფესიის შორს ეს არის ხატვარი, ეს არის მუსიკოსი. აი ესენი მართლა ღმერთისგან ნაჩუქარი ტალანტები აქვთ. ეს არის ჩინეთიდან, ჩინეთში მე ლექციებს წავიკითხე. ეს არის თეთრი ბრინჯაო თუ გინახავთ. მე ჩინელებმა დიდი პატივი გცეს მე და ჩემ მეუღლეს და მიგვიწვიეს სიანი არის ჩინელების ცხეთა. იქ არის თიხის ჯარისკაცების ეს არის კომპლექსი არის. Პირველ იმპერატორ ჩინეთს იყო ცინში ხუანდე და იმის აკლდამაში იპოვეს და იმის ასლი არის ესა ჩინერი გენერალი. ეს არის ბერძნული მუზარადი ათენური და არა სპარტის. ბუ ახატია და ბუ იყო ათენის სიმბოლო, იმიტომ ქალღმერთ ათენას სიმბოლო იყო ბუ. ეს არის ყაჯარების დინასტიის ოქროცურველი სპარსული მინიატურა. ეს სუხელთან ნამუშევარ. ტიპური ირანული მოტივებით. ესა ძალიან საინტერესო რაღაცა. ჩვენ მუსლიმ ძმებს დაინტერესებთ ალბათ. ეს არის ვერცხლის აი ესე დაადებ ამას. ამას დაადებ ზედ. და ერთ მხარეს გიჩვენებს, ეს არის კიბლა. კიბლა არის მიმართულება მექისკენ. და მომლოცველი სადაც არ უნდა იყოს, აი ამას დადებს და აჩვენებს, ანუ მექა არის აქეთა მხარეს არის რა. საინტერესო რაღაცები მაქვს ახ. ყველაფერს ვერ გაჩვენებთ. ნიჭი არის ინტერესთათია. გაინტერესე, აი მაგალითად ციფრები. ციფრები არ მიყვარს. რამოდენმე 1000 თარიღი ვიცი, მაგრამ ამ სახლის ტელეფონი არ მახსოვს. ერთხელ ჩემ მანქანის ნომერი დამავიწყე. ანუ ინტერესი განსაზღვრავს. რა თქმა უნდა. ხო, ამიტომ ამ საკითხში ბედნიერებას ვეთამაშები, რასაც ქვია. აი ჩემ მეგობრები, აი ჩემ თანამებრძოლები, უღალატოები, ციგნები. ამაზე ერთგული მეგობრები არ ამყოფს რა. ძალიან ბევრმა არიცის დარწმუნებული ვარ, რომ საკმაოდ პატარა ასაკში არაბულ ენაზე ლექციებს კითხულობდით დამასკოში. დამასკოში ვსწავლობდი 97-98 წელი იყო. წავედი სტუდენტური გაცვლა ქონდა სირიის არაბთან რესპუბლიკასთან. მაშინ სირია არ იყო ამნაირ დღეში.
Așa, mama Asadi martavda, Hafezul Asadi, suprajuiani gatseu. Hoda, ik mkonda, urtiertova mkonda, sajlčoș kitulob din lecție, sa unde nume lecția zaui githe, amusole tanda ca și revitic, sajlčoș, tanda, didi sajlčo konda, sajlčo ta ca și stale. Da, mereu, ca muagzaunesc ideoat, smadluba ca muagzaunesc, ce în universitet, torțteu literatură, sa cartuluș, ta i bece, ta e sisa. Ik, ik, zahan sa interesui, o ce tu e sisa. Ai rugai, se nu stama scos periode. Ai absolutul bendere, șegzuna, hozdeț, lizga, uhtika, conda, tavi supleva, ai original și menaha, e scola pe rați, e guarda, e sau mă sau le toate. Saladini saplaui mac na nahi, tot Almira mac na nahi, Tadmuri, Zenobia scalaki, ai rau curtistan și varnam copii ca Siria se tot aguarnia, tot aguarnia, civilizație, da? Ca au lic argi mi-e gubre, bim au da scoteșuri, stalin s-a interesat tot calakși, scolda scoerune, bis. Da, mașini, da, au contacte, dar n-a ce în Samaros, nu cartul ligare modanga moide, hmerul se ce a zis Armit Horia, s-a ajutat ca și schoa, adghile, și garda sa cartul lui Armit Horia. Nu, am o să au letit schoro, pravi, a hrat, cum da, da, sa lor civilizația, ce tu s-a remainț, și obliu, ce tu s-a remainț, da, sa leti, are. A doctorul disertația, romze, da, sa berlețe, magdatul, magram. Nu am văzut că ești foarte interesant, ești mudmiv, mudmiv, ești okeani, ești zvoare, ești mucnovi, ești mucuravi. Am văzut că ești dvaroani, ești religie, ești filosofie, ești cesia. Da, scoate și eu, ce am vizat, e nișnelovan, da, sa ci boratoriu, ce naragua, ce am văzut, am văzut că ești tertoveve, ești spontan, ești vitom economic, vitom și da politic, hancinet, scharezevat, handasolet, scharezevat, ca uazreblat, ce am văzut, ca cartul s-a răcus, islamul s-a răcus, ești tertovis politica, rugoriu, da, e ce am tausat. Acum au alte bule prum, la ce îmi țodne și el o da gir de sau încă rană, sau mă lut, mereu ce da lac de băda. Uți ignurta, mi-e popa, agaric nevă sa cartuloși, doar că uți ignurba, mi-e pop sa cartuloși, od sa zignere va da pasteo, ce nu cu tac gir de băda. Hang zlivi, politicuri, sistemi și am alte băda, islamul s-a învarut, am gans sa cu treptin, ce nu ușa lut cu sa zgreva, islamul s-a învarut. Misiuri s-a hit. Și ei dori islam, dacă sunt tu. Hai să politica și asul e surul, e rodis ca cim da. Rame, stani, o dacă au și reboli, tu ai tot concretul, o tigi, vezi, hrabri, le smule ne ptahoa, o dacă au și reboli. Manam de, roceamă, de ucu, da, mă scodan, o tom zdaru a țar, roceamă, de ucu, era unul muzrov, aici, că vă dau, e că s-a ptahoa și reși, dar voi, da, aici, voi să nu. Conda ganzobe, monarhistul ganzobe, bis Adamiani or Mainz, mimaci arom, trebuie să ai rușe, da, toela ze stabilul, ca nu avea reconstituție monarhie, bis adacar. Monarhiul, ca nu avea aulenen, hoelgan, upro, sicotskli sunarianova, sta politicul stabilul, va sugo, sagareu, sa se sașinaos. Nebismeri, sahit, ez, europul monarhie, bikneva, tu aziul monarhie, bikneva, da. Magram am zdau nebotahta, și vedem monarhistul partiaș. Memasosicit. Și mereu gai cu monarhistul partia, dar ce monarhistul partia, da, și cu un cartel tradiționalist ca ușire. Ai tradiționalist ca ușire, și cu ni s-a tăiat tana varmere, erul mozrova, mui guar ce nu e vrgolva magidam. Ca uhti deputate. Ei, da, cu un gai, cu o zi ahal gazda deputate, eu zdau trițele, s-a tăiat sa cartel, da, mui de gobi sa acție, cu salim odare. Ucătesc mi-am cu drevă, și l-o dau tovă, mi-e ce am șuile vzor, șuile șuile psu, am cu agnis, dar mă ghidă vlobi să acțăm, că el mă țări lida. Să am de icneva, e scoavana, am de icneva, am de hanari sau bari, nu? Rari politicos se stui să armate, am azit să armate, vara și l-o dau, o să-ți să sacu tari sam și oblus, dar mă ghidă vlobi să acțăm, că el mă țări. Am azit icheta pe reală, arți tandeuba, arți. Comareuba,
Ase ro, ce am tu zâmbir pasies, ma gonebe be ce mi-e, zâlian intimuri are ucoera, ai ce mșe are, ce corome bule da, ce kirule ucoera, ce biografie. Chmertim o masreps, șuile șuile da, pe uri am bebe mac musacoli matuis n-am dulat. Buhristin, rajash. Tu parle amas mama, ai sari bednerevs gandstai, ro țari sau rari, ce ni bednerevs. Este cam șuilișuileps, rajași, cam sam gudrebelși, dacă trăgați să rămâne. Patron Gubas, ai pacto brivat, cu ai nici hore pe sud, de sinacele, bucafșir de ba, nu, mă bucuris, mă student obis șem de trem de politică. Da, dar sunt nebuni, mă reham, mă uiți, e scola pe ricargat, pe urit, chivili si kneboda, i kneboda si harulit, camarđebat, damarțhebat. Ai tant garat când s-a vorbit și momentul de a se ghinani, a trăm ca hodit politica și. Ara. Ara. E că tira marm cornea, magram. Cum da, imed gat șuebe, magaltat. Despre iradic era, sa cu acum. Sa liam zimed gat la vita neuria ta șuațel. Roța martomia to vesa cartolumaș. Artur nu i-a avut ră. Ise a zis istoriul i-a blubat, ce ne tu se bare. Artur i-a bzodit covel tu se na. A unde ne mai cu ea ne mai pe coal dar am le bimat să ime do. Mogau și re modzebne sma. El ta ta uit mă modzebna jaros ne bimara. A ce ne su Artur i-a avut ră. Uriat has roate li umzime si rusohum este dat se macem tu se. Să cum au tăiți medgadavi dar ne ertit smeoreț. La gata, imedgat sruba ara, magram arts cu gulis ara, magram seriosul lis condara cu e gans de viu, ce să cartulu marto am oci tamaș. Da marto eu, marto eu. Da sau leț conda. Sigurve, simunjeda, sibrmave. Mașim conda este, me. Tore arazus armina ne doro. Mimacnia, rapretenzia mea cu cartul Boldigaș, mimacnia, ce mi-a ținut na girdeba, am cuvânt. O desme da girdeba. Ahla, girdeba, ta pe. Cine le zda girdat? Ce mi-a ținut na roca? Oriataș, ciudmețel, smimicuies lecție, sa sa githat, ženminis universitet. Ce ženminis universitet, sa sa kadru sam džedlo. Cine ur sa hemtipos? Sa u githe lecția, sa helat, iho. Religiuri usaptoiba abreșunis gzis. Cine le vzea tot agirdat? Ce mi lecție? A care mi s-ar cita? Mi lecție, s-ar chitru. Am de mi universitet ce vi dar ne sa. Tchona mi do da lecție vi s-ar chitru. Uare mi tres. Și ce mi zgam. Ardava sa hele paha. Uherhul și arceaua de pe mhau. Sim rector. Talian sam cuharu. Arada mi imaci ne raiți. Adamian s-a gaucșeni pe ironul lui Siurce, horagat se ușenge cutni, s-a iugeac șenge cutni, s-a codnari purivet, puri orci sunt negate. Este codnara ce mi s-a cutreba. Este cutni s-a adamian, codnas tu agrove. Mă ajung da dari goisa. Arari este ce mi s-a cutreba. Ai amas mogi cuibit, damas ar mogi cuibit, arari este. Mimacnia. Pe ura mea pretenzia era maximă, i specialul, rața maximă, am așa cum au pretenziul lui. Coniaro, pe ura era aria să te amcola naș. Dar mi-am imaginat, zalian specialul informației, plop, me, romel sa giro. Tati e sail ceops, hoada s-o cuernebi, sail ceops, consultație, stresat suță. Am atuim sa ghitaș. Ma ciuris da sau luri, acum au tiset hocea cuernebi sa urmat gelaps. Dacă ți-am spus, mi-a gătit Ați mat se metiuit. Acteurii politici sunt mihva, rogoriat, cu ei nu au Irma. Irma, Irma, da, Irma. Gasa ke viaro, Irma, Irma, da, Irma, araceule brevi, Irma, Cotromelic. Ai veti mohiblet, Irma. Ati,
Ai nașt zâlul la mazi gogo. Vigau ce megovreb tânărtat. Xoda, ucu ai își tăsăc săxșu cu probleme bimax. Solimoiuane. Dar nu așa. Martla ucu ai își te igora. Uzarvat lesuave mas. Ai zâlul la mazi gogo. Romelți mi-bzânde buda amartse. Mere gavi kitxet, vinda ce ma megobrem gamovi kitxet, agmoshtaro ce ce mar zalma, mami dashulis kmarma zalien kargi adamiane esa. Iman gaigo vinego. Khodats esit da rigit ai gauqevi ra amas qualapers da jer gaitsno ce ma dishulma tantan. Irma. Tolebi are daakhloebit ra. Da megobrdnen. Deci am avut atfilișa, cravața, concursii, ahal gazul. Acum cu ce ina sau cu dagi cum îl iau, atșobleptan, sidedrim, gaus fantastic, o crosodi. De ce mi se mere, albat ce mi se de zuvaruar, da? Hoda. Ugo atfilișa opțelua ce uhte. Ca vicani, cavane, ana nurș. Ca vicani, ne ticat ce mi-a gubertat netat. Ce am dișul eu? E ca la noi și utharii. Sau cum au tis emoțiurat miros. Am văzut și eu pide ertirea mea, utharii, irma, arcți horeba, suși dacă pide, m-ar să interesu, dacă pide, utharii. Hoda, am interes, mă, avocians, da, interes. Sunt interesiane, țalie nigeri, cale, țalie. Gazdile are tradițiul cartulogiac și cu taisurogiac și Hoda, mistuis, de ce mi se mai drăba, ești să ulat ca mai bara. Mistuis a ca iager, și ne gadat să mi se așa lebit, m-a luat basuht. Eu doru, mishale ar mua glogea, spirit mă umata. Nu merg, tlirom, cargi și le gazar. N-am duilat ghețar. Ho, s-ar tot mama arunda, chef de și le. Magra, magra, ai orice s-o cross medalii mi dăs. Magra și vei da geta chvemit. Rădăsă ce fac cargeșvili, unde și ea cu gidevăț. Asem. Oi, mat, tanda srebi taruark. Rugit hrate haro, ca în romant, ulie, da. Pehse, da, i ciocada, asem, tchovat, sau văpat, că olske, tvoi tara. Și el va im droi stui spatara, va avea de testar, va avea gamet snobire, va magra, mi-o hotiro, argi, mama, i knebota, da. Eu hai da, ti mi se rom, teliam, trebuie să gamel, va și o zdașu i dizele, o cu ta doar. Pe uri droara s-o desar, când a gansa cu trebuie din perio ce roța pașu pe izr de bodene. Mai întâi tu liro sau că te so mama, da, albat, o lăzic argi, mama și orice ce îmi șuile. Conia holma și am tohoară, uchit, hotro. Misi, sa televiziune, terebidan, politicuri, Comare obidean, misi profesii, dacă am din arăt, tot a persac, sta vești lui Roca, ți lebi tu prom zimi Adamiania. Vitre realura tare. Ai ragat, ai rogur ghitrat, ho, ragat, n-ai re, tatunia se ța hitham, ragat, ai zidit bombora, gatsi, iar omelit, gulciulit, ai scot așa. Arar se bobs, gubez, bă, muismin, o ceacrolo dari, tiros. Ase veșem, zile ghitrat, ro, rodisa, țin cadreps, n-a hulops, rodisa, ai zuiat, mă rog, am uat, scada, da, mă ughide. Rodisa tuitonați oim darbași. Da, ese traga țevzi, are zalian gulciuili. Ahla, rogit ratro, pilmzet irizara. Da, tuiton, tkvaro, irtelo, da, sau le tidan, mob dio dio, da, și m-am cinio, kvabile bi ide voda, da, vi picre, ro gava cere, pa, da, vuhiti am kvabile, sa da mereu vi picre, ca so, ca so gare, sa da, da, ina, as kvabile bi mici roscoși, arșe, șindes, raimet sudi hormohta. A, esari magizi romantismi. Raimeo, ari picrosoro, ragața arvar cargato. Mi-e ghișde pe Andrus Pavilevse, Zalian Mikorsta, arauș, ce mi-a fost vasa ciucre? Pridul of metvito. Da, mas, baho, drept, sam zareul ăsta, cabineciți bude v holme, ești perioada mi proteste, da, ahla mi va ciuie. Heris, când s-a cotrebulat cargat, pirul altru mu vismine, zan moment, zan la imitoro, herodnen ojahș. Erzo, ce mamă am tilim, heroda, piru e hmas, gordam veris meore hmas, da gubazi are fantastiori bani. Ca om din are chedan gubazi rajoelia, rajoele s-ar tot cargat ca mostit. Simgera, da, raja și roțavart, mi-at mami de șuilept, am vizia șuilept, am iertat, este roi cribe bia în home, da imhare ben, irti, si am un nebam, telimatimos.
ძალიან საინტერესო ცხოვრებით ცხოვრობთ. Არასდროს არ კონფლიქტები. აი ჩემი შვილები გაიზარდნენ ისეთ სიტუაციაში, როცა აწეული ხმარ არსებობს ჩვენთან. Იმპერატორი არის ირმა. Ჩვენ ვართ ის ქვეშემდომები. Ქვეშემდომები. Თქვენ ამთვიქცევთ რა შეგვიძლია. Უფროსი ოჯახში დედა. Სხვანაირად რატო უნდა იყოს? კი, ვეთახო. Ჩვენ თავარი არის ოჯახი. Თავარი ფასეულობა არის ოჯახი. Ვფიქრობ, რომ არა ვარ ცუდი ოჯახი. Აი, ხმის აწევაც არ გვახსოვს მამასთან. იმდენად განსხვავებულია ეკრანზე და იმდენად განსხვავებულია სახლში. Ასე ხალხს გვიდიან, კაცი ჭამია ვარ და არა ვარ კაცი ჭამია კაცი. სიმკაცრის მოვალეობები სხვა ადამიანს აქვს ოჯახში. Ერთი არის, სადაც იუმორი თავდება, ჩემთვის ეს არის ქვეყანა საქართველო. Იქ თავდება ყველაფერი. ბევრი რაღაცები გამოვიარეთ მე და ირმა ერთად და მადლობელი ვარ მისი. აი რომ ოფიციალურად ვაცხადებ, რომ მართლა ღმერთმა გამიძავნა მის თავი. დილა იწყება როგორ? ყავაზე ხდებით მე და ირმა და გეგმავთ იმ დღეს. Ოღონდ ის დღე რაღაცა დიდ საქმესთან არის მიმული და გრძელდება. რაღაცებს გეგმავთ და ვაკეთებთ. ნელ-ნელა. შვიდად, მაგრამ აიც წინ მივდივართ რა. მაგალითად ვენახის გასშენება, რომელიც აღარ უკვე 10 წელიწადზე მეტხანს გამეწელა. ძალიან საინტერესო ამბავია, ეგ იმიტომ რომ ეს რაღაცა ახალი საქმიანობა გაქვს, ხო? განსაკუთრებული ჯიშის ვაზი გააშენეთ. ხო, არა, ალექსანდრეული მოჯურეთული, აბა ახლა რაჭაში არ უნდა მოაცდინოს ხო ყურძენზე, აფერ თუმცა ვაპირებ რაღაც იშვიათ ჯიშების ჩაღრასაც მიწა მაქვს იქ. ძალიან კარგ ადგილზე. Და მე თათი არ არის ახლა აფერ დასამ, მე რაჭაში ვაპირებთ მე და ირმა გადავიდეთ და ვიცხოვროთ იქ. კარგი ბიბლიოთეკა მაქვს. Და გეგმასაც გაგიმხელთ, მე ამ საქმეს დავანებ თავს, მინდა სამეცნიერო ბლოგი გავაკეთო და ლექციებ წავიკითხო იქ, ვისაც დაინტერესებს. მარტო საქართველოს ისტორიაზე არა, იმიტომ რომ მარტო შენი როიც და მეზობლის არიც და სხვისი არიც, მე ვეღარ ადარებ ახლა. ვებს ტყავსნის ფას მაშინ გაიგებ, როცა ჰომეროს გაეცნობი, დანტე ალიგიერის გაეცნობი, შექსპირს გაეცნობი, ხო ეს პალიტროუმი, მაშინ მიხვდები რა არის შოთა. ვინ არის შოთა კი არა არის შოთა საერთოდ რა მოვლენაა და ასე რომ ირმას მადლობა. მადლობა მამაკაცური, მადლობა ჩემგან. მართლა ერთი შეეული ვართ რა. მართლა ერთ სულ და ერთ ხორცს. მე ვისურვებდი რომ ჩემ შვილებს აი ასეთი ოჯახები ჰქონდათ რა. ნამდვილად ვისურვებ და შეხოთაშორის მათთვის სამაგალითოა ჩემ და ირმას ურთიერთობა. ირმა არის ერთგულება ოჯახის და პასუხისმგებლობა. გერმანია აქვს მოწყობილი ისაში. დისციპლინა თავიდან დისციპლინაში გაზარდა ბავშვი მის დამსახურება მე ახლა ქუჩაში ვიყავ მიტინგებზე მაგრამ ვიცით რა რა ამბავი ვიცი სახლში ტელეფონი რო რეკავდა და ნუცა რო პასუხობდა мама მიტინგზეა мама მიტინგზეა ხო იმე რო პატარა იყო მაშინ ბავშვობაში რა თქმა უნდა მეც და ლევანსაც გვაკლდა მისი ყურადღება თავისი კარიერიდან გამომდინარე და მე მახსოვს ბავშვობაში ტელეფონზე თუ დარეკავდნენ ხოლმე სადღაც 3-4 წლის რო ვიყავი ჩემი პასუხი იყო რომ мама მიტინგზეა და ეს მიტინგი იმდენად ხშირად ისმოდა ჩვენს ოჯახში რომ საერთოდ ქალაქი მეგონა მე და მეგონა რომ мама სხვა ქალაქში იყო საქმეზე წასული და ცხოვრებასთან და ამ ასაკთან ერთად რა თქმა უნდა მშობლებთან ახლა იცვლება ურთიერთობები და ჩვენი ურთიერთობის ეტაპებიც რა კონდა შეიცვალა და დღეს ძალიან აქტიური ურთიერთობა გვაქვს. мама ძალიან ჩართულია ჩვენ საქმიანობაში, ძალიან კარგ რჩევებს გვაძლევს და ყველაზე კარგი ის არის, რომ ჩვენი ინტერესებიდან გამომდინარე გვაძლევს რჩევებს. როგორც мама ძალიან კარგია და რაც დრო გადის, ამას ემატება კიდე უფრო კარგი მეგობრობა. საერთოდ არ არის კაცრი და არ მახსოვს, რომ რაიმე დაევალებინოს იძულებით. ბავშვობის მოგონება რაც არის, მაგრამ ჩემთან კარგად ახსნა რომ მოგონება არის, რომ არ იყოს სახლში. მაგრამ თუ იყო და აი უჩდებოდა ის დრო, ნუ ზოოპარკშიც დავყავდით და დიდი თავგადასავლები იყო, იმიტომ რომ იმდენად იშვიათად ახერხებდა აი ამ აქტივობებით დაკავებას, რომ ჩვენთვის ეს დიდი დღესასწაულია. და აი დღეს რითაც ვარ დაკავებული ყველაზე ხშირად. არის კინოში დავდივარ, იმიტომ რომ ძალიან უყვარს თვითონაც. და ძალიან გვყავს წიგნის ფესტივალებზე სიარული.
თავი გადამწყვეტი ფაქტორი ის არის, რომ აქ არაჩვეულებრივი იუმორის გრძნობა. Da, ეს არის, მე მგონი, ის მთავარი გასაღები, რითაც ხიბლავს ადამიანებს პირად ცხოვრებაში და მათ შორის ჩვენს მეგობრებსაც. Პირველი, რასაც ვაკეთებ, რომ თუ ახლო მეგობარი ან პერსპექტივა არის, რომ ახლო მეგობარი იყოს, მომყავს სახლში, მათ ჩემთან ერთად ატარებენ დროს და ახლა ბოლოს რაც ხდება, აი ბოლო რამდენიმე წელია, რომ ჩემი მეგობრების დიდი ნაწილი მამაჩემთან უფრო მეგობრობს. Ვიდრე ჩემთან. ხშირად არის ხოლმე, რომ თქვა უნივერსიტეტში რო ვარ ხოლმე ან რაღაცა მანქანით როცა გამომივლის, გვიყვარს ხოლმე სეირნობა მანქანით ქუჩაში, რაღაცა ძალიან ცოტა ხნით სანამ სახლში მოვალთ და ყველაზე მეტად ის მომწონს, რომ ერთნაირი იუმორის გრძნობა გვაქვს. Და აი თელი არ ვიცი, დღესასწაული ხდება მართლა იმ მანქანაში, იმიტომ რომ ვიცინით, ბოლო ხმაზე გვაქვს ჩართული მუსიკა, რაღაცა ძალიან სასაცილო თემებზე ვსაუბრობთ და მე მოვდივარ სახლში და мама აი თავის საქმეებზეა გადართული და მე უკვე ჩემს საქმეებზე, მაგრამ აი ეს მომენტი უნივერსიტეტიდან სახლში როცა მოვალ არის ძალიან სასიამოვნო და ძალიან ისეთი დასამახსოვრებელი, რასაც შეიძლება მომავალში კიდე ეს მთავარი მოგონება შეიძლება იყოს, რაც შეიძლება მოუყვე. შვილებთან ურთიერთობის დეფიციტი არ გქონდათ? Ალბათ გქონდა, ახლა ჯავრობ რო რაღაც რაღაცები, უფრო მეტი ყურადღება, თუმცა ყურადღება არ აკლდა თამამად. Არც ყურადღება, არც კონტროლი, მაგრამ რაღაცებს ჯავრობ ახლა რო გაიზანახა, დიდები არიან, მოქალაქეები არიან, პასპორტი აქვთ. Ეი გული მწყდება პატარები რო იყვნენ, უფრო მეთხანს ალბათ უნდა ყოფილიყავი მათთან, ჩემთვის. თუმცა გეგმავ რევანშის აღებას და ვაპირებ ფანტასტიკურ ბაბუობას. ღმერთო მომასარე რა. აუცილებლად მოესწრებით. აი იქ ვიქნები პროფი, პროფი უნდა გავხდე, ბაბუობის ჩემპიონატზე უნდა გავიდე. აუცილებლად იქნება და გისურვებთ თქვენი სურვილების ასრულებას. ძალიან დიდი მადლობა. მადლობ თქვენ. მე ვფიქრობ, რომ დღეს თავგადასავალის მაყურებელმა კიდევ სხვა კუთხით გაიცნო გუბას სანიკიძე. ფიქრობ ხო, იმიტომ რომ რაღაც стереოტიპები არის, აი ნუცა იცინის ხოლმე ჩემი გოგო, მამაო შენო ადამიანებს გონი ხარ რაღაცა მკაცრი ისა. არა, რა თქმა უნდა, მე იუმორიც მიყვარს, ყველაფერიც მიყვარს. საკმაოდ რბილი ხასიათის ადამიანი ვარ, მაგრამ ერთი თემა არის, სადაც ვარ შეუვალი რა ისა ჩემი სამშობლო საქართველო. აქ სისუსტეს გამოვლენა არ შეიძლება რა. დაანჩენ ყველაფერი მოსულ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ და წარმატებებს გისურვებთ. გაიხარეთ. მადლობა.